დღესდილიდან თბილისში დლდანიდან და თემთიდან მომავალი ყვითელი მიკროავტობუსების მძღოლები დაიფიცნენ. მძღოლები 2011 წელს ჩატარებული ტენდერის დაუქმებას ითხოვენ. დაფიცულ მძღოლებს შეუერთდნენ ბარტეთილის ხაზის მიკროავტობუსების მძღოლები. ამ დროისთვის თბილისში მიკროავტობუსების მხოლოდ ორი ხაზი მოძრაობს. მიკროავტობუსის მძღოლები არციას 5 საათზე საკრებულოს წინ განარძობენ. დაფიცულ მძღოლებს შეუერთდნენ საკრებულოს ქართული ოცნება თბილისელების და ქრისტიან დემოკრატების წევრები, ასევე ლაშა ჩხარტიშვილი. მძღოლების თქმით, დაფიცვა არ დასრულდება, სანამად ყველა მოთხოვნა არ დაარტმაყოფილებენ. მიკროავტობუსების მძღოლების დაფიცვას პროვოკაცია დაფასებს კომპანია თბილისის მიკროავტობუსის დირექტორი დიდლა ჯაბიშვილი. ჩვენი მოთხოვნაა გაუქმებული იქნეს ხელშეკრულება თბილისის მერიასა და შარანგების კომპანიას შორის. ის მიიწევა სხვადასხვა გზებით შეიძლება, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ამის რეალური გზა არის თავარი პროკურატურის მიერ უფლებამოსილების გამოყენება, ჯერ შეჩერება ამ ხელშეკრულების მოქმედებისა, როგორც დანაშაულების ნიშნების კონესი, ხოლო შემდგომ უკვე სასამართლო განხილვა და გაუქმება საბოლოოდ და დანაშაულების დაჟება. ქალაქის მერი გვიბარებდა ბრიგადირებს ხაზზე, ვინც ვიყავით უფროსები, ჯოხაძესთან ერთად გვაძალებდა ტარიფების მომატებას, რათა ყვითელი მანქანები უნდა შემოეტანა და დიდი მოგება ენახათ. ამას გაფიცოთ, არ დავარქმევდი მე ეს იყო რამოდენიმე ადამიანი, რომელიც პროვოკაციის ტიკეტირება მოახდინა ავტოპარკის პირდაპირ პროვოკაციაზე წავიდა, ანუ ჩახერგა დასასვლელი პარკიდან. შედეგად დილის საათებში რამოდენიმე ათეული მანქანა რამაც მოასწრო გასვლა გავიდა. დანარჩენი მძღოლები, რომლებიც შევიდნენ და სურვილი ჰქონდათ გასვლა და ხაზებზე მუშაობის, ვერ მოახერხეს, იმის გამო რომ ჩახერგილი იყო. და ცოტა ხნის წინ თბილისის მერიამ მიკროავტობუსების მძღოლების გაფიცვასთან დაკავშირებით განცხადება გაავრცელა. განცხადების ტექსტში ვკითხულობთ: კომპანია თბილისის მიკროავტობუსსა და სამარშრუტო ტარსების მძღოლებს შორის არსებული ურთიერთობა კერძო სამართლებრივ საკითხს წარმოადგენს. მოუწოდებთ ორივე მხარეს დაიწყონ მოლაპარაკებები და დროულად რადაჭრან კომპანიაში და პრობლემები, რათა თბილისელები არ დაზარალდნენ. დღეს ასევე დაჟღერდა ინიციატივა, რომ გაუქმდეს თბილისის მერიის მიერ 2011 წელს ჩატარებული კონკურსის შედეგები. მიგვაჩნია, რომ აღნიშნული კონკურსი კანონის სრული დაცვით ჩატარდა და ის სამართლიანობის პრინციპებზე იყო დაფუძნებული. მისი რევიზიის უფლება კი არავის არ აქვს. მერია კიდევ ერთხელ მოუწოდებს მძღოლებსა და კომპანია თბილისის მიკროავტობუსების წარმომადგენლებს გამონახონ საერთო ენა ცივილიზებული გზით, გადაწყვიტონ არსებული დავა და პარალელურად ქალაქში სამარშრუტო ტარსებმა ჩაულ რეჟიმში განაგრძონ მუშაობა, რათა გათვალისწინებული იქნას თბილისელების ინტერესები. ეს ახლავთ მერიის განცხადება, რომელიც რამდენიმე წუთის წინ გავრცელდა.